საღამო მშვიდობის, დღეს დავდე ტესლას ვიდეო, რაც ნიშნავს იმას, რომ წინა ვიდეოდან უნდა შევარჩიოთ უკვე ორი იღბლიანი, ვინც სოკარის პრემიუმს წაიღებს. მოდი ერთად ავარჩიოთ, ვინ იქნება ეს ორი ადამიანი. ვაკოპირებთ ბმულს, ჩავსვამთ აქ და დაველოდებით 216 კომენტარია და მოდი ავარჩიოთ. ნიკა ნიკა დი 9 ზი გული წარმატებებიო. ვულოცავ ნიკას, 40 ლიტრი პრემიუმი მისია და ახლა შემდეგი. კუხმენ, წარმატებები ყველას. მან 30 ლიტრი მოიგო და შესაბამისად გაუგზავნით 30 ლიტრს კუხმენს. ასე და ამგვარად მარტივად ორი ადამიანი, ორი იღბლიანი. რაც შეეხება წინა ვიდეოებს, ესე იგი გიორგიმ უკვე მიიღო ჩვენი ბენზინი, ოთარი და ნუკრი ამ კვირაში მიიღებენ, რადგან ბათუმში არიან და ამ კვირაში გაუგზავნით მათ ბენზინს. მოკლედ, ეს იყო, ახლა უკვე შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარები ტესლას ვიდეოში და მას უკვე ერთ კვირაში გავიგებთ, ვინ იქნება შემდეგი ორი ადამიანი, ვისაც გაუგზავნით სოკარის პრემიუმს. აბა კარგად.